ჩაობარე სამი გამოცდა, კვაყოფილი ვარ ჩემი შედეგებით და მომავალში მედი ამ ბოლო გამოცდასაც წარმატებით ჩაობარებ, დამჩა მათემატიკის გამოცდა და ვუსურებ ყველა ჩემ ტოლ აბიტურიენტს წარმატებებს და იმედია ყველა გავხდებით მომავალი სტუდენტები. ჩემი ისეთი კვაყოფილი ვარ და მათემატიკასაც იმედი წარმატებით ჩაობარებ. და უშურებ ყველა აბიტურიენტს წარმატებას. სამი გამოცდა ჩატარდა, დღეს მათემატიკაშია. უნდა ვთქვა, რომ შედეგებით ჯერ საბოლოო ანალიზს რა თქმა უნდა გავაკეთებთ. ყავს ცოტაოდენი ჩატრილებიც ყავს, საკმაოდ მაღალი ქულებიც გვაქვს და ვფიქრობთ, რომ საბოლოო ჯამში სკოლა გაართმევთ თავს ამას. ჩვენ პედსაბჭოზე ანალიზს გავაკეთებთ და დავსახავთ ამოცანებს, რომ მომავალში უფრო მაღალი წარმატებებით შევხვდეთ გამოცდებს და კარგი შედეგები გქონდეს.